სამედიცინო დაწესებულებების ნაწილმა შესაძლოა COVID-თან დაკავშირებული ჯარიმების ჩამოწერა ითხოვოს. ჯეო ჰოსპიტალის სამთვალყურო საბჭოს თავმჯდომარე აღნიშნავს, რომ ჯანდაცვის სამინისტრო კლინიკებს პანდემიის პერიოდში მიღებულ მოგებას ედავება, რაც ნინა კობახიძის შეფასებით არაადეკვატური დამოკიდებულება. კლინიკების ნაწილში აღნიშნავენ, რომ მათ საკითხზე სამინისტროსთან ჯერჯერობით არ ყოფილა საუბარი. ჯანდაცვის ასოციაციაში კი გვეუბნებიან, რომ თუ ჯარიმები სამართლიანია, ის ყველამ უნდა გადაიხადოს. გიგა ბენია გვერდება დეტალებით საღამომშვიდობისა გიგა. Საღამომშვიდობისა ანა. COVID-19-თან დაკავშირებული ჯარიმების საკითხი იყო ერთ-ერთი თემა, რომელზეც მიმდინარე კვირას კლინიკების წარმომადგენლებმა და ჯანდაცვის მინისტრმა ისაუბრეს. ყოველ შემთხვევაში ნინა კობახიძე ასე ამბობს. ჯეო ჰოსპიტალის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარე აცხადებს, რომ COVID-თან დაკავშირებით კლინიკების შემოწმება მიმდინარეობს. ის არ გამორიცხავს, რომ შემდეგ ეტაპზე ამ ჯარიმების ამნისტია მოითხოვონ კლინიკების წარმომადგენლებმა. აღსანიშნავია, რომ სამინისტროს მხრიდან ცნობილი არ არის, რომ კლინიკებს ედავება უწყება და რა მოცულობის თანხაზია საუბარი. ჯერ კიდევ 2022 წელს მინისტრის ყოფილმა მოადგილემ ილია ღუდუშაურმა თქვა, რომ სამინისტრო COVID-ის მართვაში ჩართულ კლინიკებს მილიონობით ლარს ედავება. მაშინ მან აღნიშნა, რომ საქმეების დიდი ნაწილი სასამართლოში იყო. ჯანდაცვის მინისტრის თქმით კი კლინიკების ნაწილმა თანხა სამინისტროს უკვე უკან დაუბრუნა. COVID-ი ისეთი პერიოდი იყო და საგანგებო სიტუაცია ისეთია, რომ მოგეხსენებათ ამ დროს ყველა ეტაპი შეიძლება იყოს კლინიკის მხრიდან, იმიტომ რომ ახლა დერეფანში გვეწვა პაციენტები და ასე რომ ეხა ამის შემოწმების რეჟიმი შეიძლება შევამოწმოთ, მაგრამ ჯარიმების მოცულობა იყოს ადეკვატური. აქ არის საუბარი იმაზე, რომ ვთქვათ ლაბორატორიულ კვლევებში კონკრეტული ხარჯების ზემოთ თუ რაიმე მოგება დარჩა კლინიკას, ანუ არ უნდა დარჩენოთ, ანუ რაც არა ადეკვატური დამოკიდებულებაა, იმიტომ რომ მაშინ თავად თვითონ უნდა სწორად განესაზღვრათ, რაფას გადაიხდიდნენ ამა თუ იმ სამედიცინო მომსახურებაში. ექსპერტების ნაწილი მთავრობისგან დაჯარიმებული კლინიკების ჩამონათვლასა და ჯარიმების მიზეზების გასაჯაროებას კიდევ ერთხელ ითხოვს. მათი თქმით, ხელისუფლებამ საკუთარი შესაძლო შეცდომები კლინიკებს არ უნდა გადააბრალოს, ხოლო თუ ჯარიმები სამართლიანია, კლინიკების ვინაობაზე საზოგადოებას ინფორმაცია უნდა ქონდეს. რაც შეეხება ჯანდაცვის ასოციაციას, მისი წარმომადგენელი ნინო კიკნაძე ამბობს, რომ თუ ჯარიმები სამართლიანი და ამავე დროს ზომიერია, კლინიკებმა ის უნდა გადაიხადონ, თუმცა როგორც ის აღნიშნავს, ხელისუფლება არა ბიზნესის დასჯაზე, არამედ მის ახალი ზეფაზე უნდა იყოს ორიენტირებული. ვთვლი, რომ თუ ჯარიმა არის სამართლიანი და ზომიერი და თანაზომიერი, ის აუცილებლად უნდა იყოს გადახდილი და შესაბამისად ჯარიმის მექანიზმიც უნდა არსებობდეს. ეს არის ასევე პრევენცია, თუმცა დასჯადობაზე არ უნდა იყოს მიმართული, რა თქმა უნდა, სახელმწიფო სისტემა. ის უნდა იყოს მიმართული წახალისებაზე და იმაზე, რომ არ მოხდეს მუდმივად შეცდომის დაშვება ამა თუ იმ დაწესებულების მიერ. თუ რამე დარღვევა, ამას თავის პროცედურა აქვს და ეს გასაგებია. ეხლა იმის და მიხვით, თუ იმ რამე დარღვია, ყველა პასუხს აღებს, მაგრამ ჩვენ არ ვიცით ასეთი ფაქტების შესახებ და ამის საპირწონეთ კი გვაქვს პირიქით ნამდვილი რწმუნებულება და მტკიცებულება, რომ გასწიეს ხარჯები კლინიკებმა და ზოგჯერ 5-6-7 წლის განმავლობაში სამინისტროს კუთვნილ თანხა არ გადაურიცხავს. აქ პირიქით არის ბრალდებულობა სამინისტროს, როდის აპირებს ამის გასტუმრებას. კლინიკების დაჯარიმების თემა აქტუალური ჯერ კიდევ 2022 წელს გახდა. ჯანდაცვის ყოფილმა მინისტრმა ზურა ბაზარაშვილმა მაშინ განაცხადა, რომ სახელმწიფო COVID კლინიკებს თითოეულ სარიელ საწოლზე 180 ლარს უხდიდა, მაშინ როცა დატვირთულობა 60%-იანი იყო. მისი თქმით, რამდენიმე კლინიკაში იყო შემთხვევა, როდესაც დირექტორი და მისი მოადგილეები ხელფასებს ექიმებისა და ექსნების დანამატების ხარჯზე იზრდიდნენ. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, საუბარია თანხაზე, რომელსაც სახელმწიფო კონკრეტული მიზნობრიობით რიცხავდა და ბენეფიციარებამდე მათი თქმით არ მიდიოდა. მადლობა გიგა. გიგა ბენია საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში.